ქართული ხელისუფლება საუკუნეების მანძილზე იქნება ქალსახად გასაკრიტიკებელი. მასე თუ მიუდექით რისთვის არის ჯარიმზად და რისთვის არ არის, ის გამოდის რომ იცით რა შესაძლებელია გარე აგრესიის დროს აგრესორს უთხრა რომ მოიცა მე ჯერ მზად არა ვარ, მაცალე რაღაცა კიდე რეფორმები დასასრულებელი მაქვს, ამ სისტემამ არ გაამართლა, იმ სისტემას მოსინჯავ და მერე მოსინჯოთ ერთმანეთის ძალებიო. იყო აგრესია, ძალიან მარტივია ეს ჩემთვის. იყო გამოუვალი მდგომარეობა, ხელისუფლებას უნდა ემოქმედა, რითაც შეეძლო და როგორც შეეძლო. არავინ ამ ხელისუფლებაში მე ღრმად მწამს არ ფიქრობდა იმ წუთას თავის თავზე, თავის ინტერესებზე, არამედ ფიქრობდა საქმეზე და აკეთებდა ისე, როგორც მას შეეძლო. თავის მაქსიმუმი ჰქონდა გაღებული ამ საქმეებისათვის. ანუ ქვეყნის დასაცავად. და ის შემოსევა, რომელიც განხორციელდა, რაც არ უნდა უდისციპლინო ეძახოთ რუსის ჯარს, აქ თავარი იყო ტექნიკა, დაბომბვები, რაც ნიშნავდა, რომ ანუ საერთოდ წარმოუდგენელი რამ იყო, რომ 21 საუკუნეში მოწინააღმდეგე წამოვიდოდა და დაგიწყებდა ზურგის, ქალაქების, სოფლების დაბომბვას. და მაშინ უკვე წინააღმდეგობის გაწევა ნიშნავდა, რომ ქვეყანა უნდა ქცეულიყო მთლიანად ნაცარწუხა. ეს ერთი. მეორე და ამდენად მოხდა იქიდან გამოსვლა, ანუ ბრძოლა ამის გამო იქნა წაგებული, ზოგჯერ წაგებას აუცილებელი ხდება ხოლმე, მაგრამ ეს იყო ბრძოლა. მაშინ როცა ომი არ დაწყებულა 7-ში და ომი არ დამთავრებულა დღეს. ხან სამხედრო მეთოდებით ხდება ეს ომი, ხან დიპლომატიური მეთოდებით და მე ღრმად მწამს, რომ ჩვენ შევინარჩუნეთ სახელმწიფოებრიობა. შეიძლება არ მოგწონდეს დემოკრატიის ხარისხი, არ მოგწონდეს კონკრეტული ხელისუფალი, მაგრამ მე ვიძახი, რომ ჩვენ შევინარჩუნეთ სახელმწიფოებრიობა და ეს არის წარმატება. რაც არ უნდა მტკივნეული იყოს სტრატეგიული ობიექტების დაკარგვა. შენარჩუნებული არის არცი თვითონ რისთვისაც გინდა ის ობიექტები, თორე მე ისიც მახსოვს, ახლა არ ვამბობ ამას ნიშნის მოგებით, მართლა გულწრფელად ვამბობ, რომ როდესაც იმ სტრატეგიულ ობიექტში აბსოლუტურად ფეოდალური გაგების და ფეოდალიზმი 21 საუკუნეში არის კრიმინალი, მეტი არაფერი. ასე ვთქვათ, ფრონდა, ამბოხება ხდებოდა კოდორში და იქ დამყარდა წესრიგი და კოდორი დაექვემდებარა ცენტრალურ ხელისუფლებას. ბევრი კრიტიკა ისმოდა, რომ არა, ეს არ იყო სწორი, ეს არ უნდა გაკეთებულიყო. მაგრამ როდესაც დედაქალაქი უნდა დაიცვა, სახელმწიფოებრიობა გადაარჩინო და ალყაში ექცევა შენი ნაწილები კოდორში, მაშინ სხვა გზა არჩება თუ არა რომ დატოვო კოდორი. და ასევე მოსახლეობის გადარჩენა, ხო იგივე ცხინვალში შესვლა, მე მგონი დასკვნაში არის ამ ესეთ გაკეთებული და ეს მე მგონი ნაკლებად იწვევს კრიტიკას, რომ განპირობებული იყო იმით, რომ ცხინვალის მიღმა ხეობებიდან მოსახლეობა როგორმე გამოყვანილი ყოფილიყო, იმიტომ რომ სხვა გამოსვლის გზები იქ არ არჩებოდა. მაგრამ ყველა შემთხვევაში ამ ყველა დეტალს არ ვენდობით ჩვენი პარლამენტის კომისიას კი ბატონო, ესეც ასე ვთქვათ, გემოვნების საკითხია, დამოკიდებულებების საკითხია. საერთაშორისო ექსპერტიზა დადებს საბოლოო პასუხს. რისი შესაძლებლობა იყო და რისი შესაძლებლობა არა, თორე ჟენევის კონვენციები არ არის, ესე ვთქვათ, იდეალების მომთხოვი, რომ ყველა შემთხვევაში არ უნდა დაიღუპოს არავინ და ყველაფერი უნდა გადარჩენილი იქნას. ეს ომის დროს შეუძლებელია, მაგრამ მოეთხოვება ნებისმიერ სამხედრო ძალას და ხელისუფლებასაც თუ მაქსიმუმი არ გააკეთა, ისი გაკეთებაც შესაძლებელი იყო. მე მგონია, რომ ეს ადამიანები მაქსიმუმს ცდილობდნენ, რომ გაეკეთებინათ. რა თქმა უნდა, ომი ბევრი ასე ვთქვათ ექსპერტის შეფასებით საერთოდ ქაოტური სფეროა და ომის ეკოლოგიაში ადამიანი როგორ იქცევა, ამაზე ვერავინ დადებს ბოლომდე თავს. ნუ პროფესიონალებიც ადამიანები არიან და რამდენიმე წლის განმავლობაში შექმნილ ჯარში რომ ყველაფერი იდეალურად არ იქნებოდა. გნებავთ არ ვიცი, აქ არ არის ლაპარაკი ნიშნების დაწერაზე, ხო? ვიღაცას პანიკა ჰქონდა, ვიღაცა დაბნეული იყო, ვიღაცა გმირობას ჩადიოდა. ესე არის ყოველთვის, ესე არის ნებისმიერ ომში. ვერტლა გვაცილოს ომები, მაგრამ ეს არ ყოფილა ნამდვილად ჩვენი არჩევანი. აი ხა ბატონო დავიწყე ლაპარაკი, აი ეს არის სწორედ ხელისუფლების ყველაზე დიდი პრობლემა, ეს არის რა. იმიტომ რომ ძალიან ჯიუტად გრძელდება აი ასეთი გზავნილის მუდმივად ესე გზავნილი გზავნება მოსახლეობის სულ ამაზეა ლაპარაკი, რომ ჩვენ მოვიგეთ ომი, რომელიც ჩვენ არ დაგვიწყია. ანუ ესე იგი მუდმივად არის წარმოქმნილი, რომ წარმატება გვახსენებს ახლა 9-ში წარმოგიდგა 10-ში. გუშინ კითხვა აგეთ ჩვენმა პრეზიდენტმა მოვიგეთ, წარმატებას მივახციეთ ახლა ისო სამხედრო წავაგეთო, მაგრამ პოლიტიკურად მოვიგეთო. იგივე თქვა ბატონგან ბაქრაძე პარლამენტის თავმჯდომარე როდესაც გამოვიდა და განაცხადა, რომ ქართულმა სახელმწიფომ გაიმარჯვა. მართალია სამხედრო თვალსაზრისით დაუმარცხეთ, ტერიტორიები დავკარგეთ, მაგრამ ქართულ სახელმწიფოს გაუმარჯვეთ. არა, უკაცრავად ისო შეინარჩუნა და არ დაგვემხო სახელმწიფოებრიობა ბოლომდე, თავზე. ეს არ არის წარმატება. შეიძლება იყოს წარმატება რა, ხალხი გასწრაფი გაგიშალ თუ შეიძლება რა. თქვათ მოწინააღმდეგეს არ განზრახული და მე მგონი ამაში თანხდებით.
ამ ქვეყნის პოლიტიკური საშიშროება გამოხდა ისტორიულ გარდუალობად იცით რომ ესე იგი მოდი ესე იგი გავგეგეთებინა გავკარგავდით კოდორის ხეობას გავკარგავდით ახალგორს ამოკვირდა იგი არა როგორც ისტორიული გარდუალობა გამოიყურეთ ესე იგი არა ისტორიული პრემიის განზრახულობა თქო და მაგას ვერ მიაღწია შეიძლება ახალგორის შეიძლება პარამე დავარქვათ მაგრამ ის განზრახულობა ახლა გუშინ გავიგეთ ჩვენ რომ ასეთი განზრახულობა აქვს ეს არ მიხანია ვიცი რუსეთის განზრახული იყო და ეძებდა მუდმივად საბაბს იმისთვის რომ ეს აგრესია განეხორციელებინა ესეც ხომ ვიცი ჩვენ ყველა ჩვენგან შემთხვევაში ვინც ხელისუფლებაშია ვინც ოპოზიციაში სწორედ იმაზე უნდა იყოს ორიენტირებული რომ შეიძლება გააკეთოთ შეიძლება გავაკეთეთ იმისაც რომ შედეგი არ გამდგარი ხელისუფლება მეუბნება რომ გავაკეთეთ მაქსიმუმს და ნუ რაღაცა შემეშალა იქ რაღაც რეზერვის საფრთხე არ ქონდა ნუ აღიარებს არ მიშაობდა ისე კარგად ისე რაღაც სამოქალაქო დაცვა არ ქონია და ანარჩენი ყველაფერი წინვალეთ არის გამოიწვალა რაღაც ხელმძღვანელი თავდაცვის სამინისტროში ისე გაუშვეს როგორც იქნება კეზერაშვილი რომ ზააღენ საშველი კეზერაშვილის გაშობა მინისტრმა მიიყვანეს ვერე მოადგილედ პირველ მოადგილედ და დამამისდება კეზერაშვილი საერთოდ იგი პაჩოხალა ესა ანუ თავია ლაპარაკი რომ არანაირი ასკუნები თვით კრიტიკული ელემენტარულად არ არის ლაპარაკი ბაზრის ხელისუფლება შეიძლება არ იყოს თავში ხელები და არ იყოს მოაი და ასეთი ვარ და ცუდი ვარ ისა მაგრამ არავის არის რაღაცაზე გადახვდა მუდმივად ცელობა იმის რომ ყველაფერი გავასახოს წარმატებას ეს არის უბრალოდ გასაუცა შეუძლებელია შედგეს საზოგადოებაში კი ისე ინფორია რაც შეიქმნა პირველ დღეებში შექმნა ხელისუფლებამ სწორედ აი მასირებული პროპაგანდა ასრებული პროგრამა ზუსტად ამაზე იყო მე დაგახსენებ სიტყვებს იგივე პრეზიდენტის იგივე კალბატონის ხეშელაშვილის და რა ვიცი უამრავი მაგალითად არამდებობის პირი არასდროს ასი ახლოს ტერიტორიული დიანობის აღდგენასთან არ ყოფილა ამას ვიმეორებდნენ ყოველ დღე ლამი დავიჯერეთ რომ ჩამოვა ძელი ევროპა ძელი ამერიკა მოკიდება ხელთუსაც და აიყვანენ იქ როდესაც ესეთი ძიმე შედეგი დადგა გამოიწვია საოცარი ნიჰილიზმი მოსახლეობაში და სვივდება ეს ნიჰილიზმი და არ არის საჭირო ლაპარაკი დღეს იმაზე ხალხია საბადომა ჯეროს რომ ასე მომივა არ მოგიგია ბატონო არ არბიტრობს ასე ეს პოლიტიკური ხელმძღვანელობა აქვს მაინც წარმატებებზე ლაპარაკობს მაინც იმაზე ლაპარაკობს აი ასე იგივე სწორვილებზე რომ ლაპარაკობთ სწორვილები ასე დღეშია როდესაც ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები მივიდნენ იმ სწორვილებთან სონდერ ბრიგადები რომ დაახვედეს და თელი ამბავი რომ იყო და სპეციალისტრევა აი მაშინ ჯიბება ეგ ლოგიკაში და რაღაც თანხმობის მოძებნაში და რა ქვეყნიდან გამოსწავლეთია ხოდა ასეთ პოლიტიკას გერდები ხოდა ეს აი ეხლა ასეთ კრიზისულ ვითარებაში ხოდესაც ასეთ ძიმე ვითარება კვლავ გრძელდება იგივე ბიზნეს დაწევრება კვლავ გრძელდება იგივე რაღაცა ვითომ ტენდერები რაღაცა მიყიდია რაღაცა ფარტნიორი ისე გრძელდება ეს ყველაფერი ας რაზეა ეს ლაპარაკი არავის არის ცვლილება არავის არის ესე იგი ის რომ თავისთვის მაინც გამოიწვევდა ცვლილებას აი ჩვენ რა ლაპარაკებიან და თავისთვის კონცეფცია უნდა გამოიტანო ერთადერთი რაც საერთო უნდა ვაღიარო ესე იგი დავყარდით ახალგორი და კოდორი მას მერე კავკასიაში თეატრში გამოდის ხელისუფლების წარმატება აი ამ წარმატებას მივახცეს თუ ეს წარმატება ნიკოლოზ ვალიაშვილს კითხავ კომისიის მუშაობაში თავადაც აქტიურად ჩართული იყო დასკვნებზე კითხავდით თუ ჩანს პირი თუ ჯერ ადრეა იმაზე საუბარს რომ თქვენი კომისიის დასკვნებიდან ხელისუფლებამ გამოიტანა თუ არა დასკვნა ნუ მე გავბედავდა ერთ სიტყვი მაგალითად ის იყო სიტყვა-სიტყვის ნასქვამი რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო იმუშავა ცუდად ხარვეზებით მაშინ საგარეო საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობდა ეკა პეშელაშვილი რომელიც ახლა არის უშუალოდ საბჭოს დივანი ეს ახლა ერთჯერადი ამოვარდნა თქვა თუ ეს არის ტენდენცია და ეს ტენდენციის იმედი უნდა ქონდეს ბატონ დავითქვენს კითხავს ამის შესახებ პროექტი ხარდასწორ გამოიტანა ხელისუფლებამ ფაქტია რომ რაღაც საკადრო გადაადგილებები მეტად პროგრესული მაგალითად თავდაცვის სამინისტროსთან დაკავშირებით სხვა რაღაცას ვერ დავაკვირდით მართლაც პროგრესული ცვლილებები ხდება მაგრამ ჯერჯერობით ეს ყველაფერი არის მხოლოდ საკადრო დონეზე ჩვენ რეკომენდაციებში ჩავწერეთ ინსტიტუციონალური ცვლილებების აუცილებლობის შესახებ იქ სწორედაც რომ არ ყოფილა ლაპარაკი პერსონალურ პასუხისმგებლობებზე და პერსონალური ცვლილებების აუცილებლობაზე რაც შეეხება ინსტიტუციონალურ ცვლილებებს ჯერჯერობით ასე ვთქვათ პროცესებს მე ვერ ხედავ. ოშტროჟნა მიჭირს იმით, რომ ამდენად გამოიწენა ხელისუფლებამ დასკვნები ამ კომისიის მუშაობის შედეგად. ბატონ გუბას დასკვნები უჩანს თუ არა ხელისუფლებისგან დასკვნების გამოტანას არ უჩანს, ნუ ვერ ხედავ რა ძალიან მინდა რომ დავინახო აი ყოველგვარი ნიშნის მომგების გარეშე, იმიტომ რომ მე ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ, ამ ქვეყნის პატრიოტი ვარ, ყოველ შემთხვევაში ასე მიმაჩნია ჩემი თავი და ამ ქვეყანაში ვაპირებ ცხოვრებას ჩემ ოჯახთან ერთად. ვერ ხედავ ამას. აი მე უბრალოდ
ასეთ შეკითხვა მაქვს რა ჩემს კოლეგებთან ხო? აი რა პრინციპით დაინიშნა კეზერაშვილი თავდაცვის მინისტრად? აი რა